პირველი გრან ფირფიტები საქართველოში 1901-1914 წლები, ჩამოტანილი ლონდონიდან აზორ ერქომაიშვილის მიერ. Tarihi 1993 წელი. Ამ უნიკალური გრან ფირფიტით საქართველოში ლონდონიდან დედა სევანას მრავალჟამიერი, ყველაზე უძველესი 100-წლოვანი ჩანაწერი ჩამოვიდა. საბაშვილი ითლება დღემდე ლეგენდარულ მომღერლად, ლეგენდა მომღერლად, იმიტომ რომ ასეთი ფენომენალური ხმა მართლაც იშვიათად თუ ვინმე მომღერალს ღირსებია. ო, დედას ლეონა კახელი იყო სოფელ შილდიდან. როგორც მოგახსენეთ, მისი სახელი ლეგენდად შემორჩა იმდენად, რომ პოეზიაშიც კი გაიჟღერა მისმა გვარმა ტიციანის ლექსი თუ გახსოვთ, შილდაში მღერის დედას ლევანა და ართანაში ყარალაშვილი. აი ეს დიდებული მომღერალი იყო და მხოლოდ 100 წლის შემდეგ მოახერხეთ მისი ხმის აჟღერება ხელახლა და შემდეგ დისკების სახითაც გამოვეცით. მართლაც უნიკალური ჩანაწერებია და პირველი რაც მოახერხეთ, რუსთავმა შეასრულა. ეს ჩანაწერები საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის ერთ-ერთი გამორჩეული განძია. რა თქმა უნდა, არქივში ძალიან მნიშვნელოვანია ამ ჩანაწერების მოპოვება და სამშობლოში ასე ვქვა დაბრუნება ასლების მაინც, რაც გააკეთა ბატონ არზორ ერქომაიშვილმა. ჩამოიტანა უცხოეთიდან, კერძოდ ლონდონიდან ჩამოიტანა, იქ მოიპოვა ეს ქართული ძველი ქართული ჩანაწერები, რომელიც აქ არისო და ჩამოიტანა, გააკეთა შესანიშნავი დისკი და გადმოქცა ეროვნულ არქივს სახელმწიფო დაცვაზე, აი მისი ასე ვქვათ ნამოღვაწე და ნაშრომი. სუფრული სიმღერები, საერთოდ სუფრული სიმღერები დაკავშირებულია ვაზის კულტურასთან, რომელსაც მრავალსაუკუნოვანი ისტორია აქვს. მოგეხსენებათ ამ სახსნა, ალბათ არ დაჭირდებათ, იმიტომ რომ მეცნიერებმა ეს დაამტკიცეს, რომ საქართველოს ვაზის დედაც კი არის, ყურძნის დედათ არის მსოფლიოში აღიარებული და მე ამის მტკიცება არ მჭირდება, ეს მაღალ დონეზეა დამტკიცებული. მე ვიტყოდი მხოლოდ, რომ
წერილობით იწყაროები პირველად რომ საქართველოსში ვაზი მოჰყავდათ, ჯერ კიდევ მერვე საუკუნეში ჩვენ წელთ აღრიცხვამდე ასირიის მეფე სარგონმა თქვა, ქვაზე წარწერა არის, რომ მოჰყავდათ ხილი, ვაზი და მღეროდა მხიარულ სიმღერებსო. შემდეგ არგონავტებშიც არის ნახსენები, რომ აი ეს როცა აღწერენ იქ არის, რომ დაბურული ვაზი დაბურულიო, ხეხილი და ვაზითო ჩანჩქერივით მოშკებთაო, ვინო და სურნელოვანი ვინო და არგონავტების მითშიც არის ეს კარგად აღწერილი. შემდეგ იოანე ჯავახიშვილს ამაზე მთელი გამოკვლევა აქვს და წერს, რომ ქრისტიანობამდე ჯერ კიდევ ქართული სუფრა სიმღერები ქართულ სუფრასთან იყო დაკავშირებული და ქრისტიანობის შემოღების შემდეგ უცდიათ სიმღერების საგალობლების შესვლათ, მაგრამ ვერ ამოუძირკავთ და ხალხური სიმღერები დარჩენილა სუფრაზე. რომელი ერთი ჩამოთვალო, ძალიან ბევრი წერილობითი წყაროებია, მე მოგახსენეთ მარტო რამდენიმე ძველი წყარო. ესე იგი, ეს იმას მიუნიშნებს, რომ ვაზის კულტურასთან არის დაკავშირებული ქართული სუფრის წესი. ღვინო ცხადია და ღვინოსთან ქართული სუფრის წესი, რომელიც საუკუნეების განმავლობაში ყალიბდებოდა და ქართველი ხალხი ინახავდა და ემორჩილებოდა ამ წესს. მრავალჟამიერი სრულდებოდა სუფრის დასაწყისში. მოგეხსენებათ, ეს არის ძალიან ამაღლებული სიმღერა. მას ყველა მრავალჟამიერს, ყველა კუთხის ტექსტად ახლავს ძალიან ისეთი ფილოსოფიური ხასიათის და პატრიოტული ხასიათის ტექსტები და სიმღერა გამოირჩევა გამამხნევებელი ესეთი ხალისიანი პათოსით ამაღლებული ხასიათის სიმღერა და მრავალჟამიერი თვითონ ნადიმის ნამდვილი სურათია. აი როცა მრავალჟამიერს უსმენ, თვალებს თუ დახუჭავთ, წარმოგიდგებათ ქართული ნადიმი და ნათელი სურათია სწორედ მრავალჟამიერი. შეიძლება ითქვას, რომ მრავალჟამიერები ძირითადად დაკავშირებულია იმ კუთხეებთან, სადაც მევენახეობა განვითარებული. საქართველოს ყველა რეგიონში არ არის მევენახეობა განვითარებული, ამიტომ მე ხასუს ვარ, რომ ამას არაერთი მეცნიერი აღნიშნავს, რომ ძირითადად მრავალჟამიერები დაკავშირებულია იმ კუთხეებთან, სადაც განვითარებულია მევენახეობის კულტურა. მე ვიტყოდი, რომ კახური მრავალჟამიერი არის ჰიმნი ნამდვილი და მართლა შედევრია. ეგ სხვა საქმეა, რომ რადონის მრავალჟამიერებია სხვადასხვა კუთხეში, მაგრამ სად შეიქმნა, ამის თქმასი არ შეიძლება. ეს დიდი კვლევის და ძიების საგანია და იქაც ნელი იქნება მაგის დამტკიცება, თუ ვინ შექმნა პირველად და რომელ კუთხეში შეიქმნა მრავალჟამიერი. ეს მრავალჟამიერი ჩაწერილია 1967 წელს ყვარელის რაიონ სოფელ შილდაში. აღსანიშნავია იმით, რომ ეს ჩანაწერები მიეკუთვნება ქალბატონ ივეთ გრიმოს. ეს იყო ფრანგი მოგზაური, ეთნომუსიკოლოგი, რომელმაც ამ წელს იმოგზაურა საქართველოში, დაახლოებით 300 სოფელი უფრო მეტი მოიარა და ძალიან ბევრი სიმღერა ჩაიწერა საქართველოს თითქმის ყველა კუთხიდან. ეს არის ძალიან ფასდაუდებელი განძი ჩვენი ფოლკლორის, ასე ვთქვათ, საგანძურიდან. ეს ერთ-ერთი ვარიანტია, რომელიც ჩვენ აღვადგინეთ და ვასრულებთ. შესრულებულია ორიგინალში ძველი შილდერი მომღერლების მიერ.
ჯამერის ბევრი ვარიანტი ასწებს კახური მრავალჯამიერი მაქვს ხედულობაში ბევრი კარგი შემსრულებელი ყავდა კახურ მრავალჯამიერს მაგრამ დედას ლეონაც განსაკუთრებული ყო და საინტერესო ის არის რომ მრავალჯამიერების იმდენი ვარიანტი არსებობს აი დედას ლეონას მრავალმიერ ნამღერი მრავალჯამიერი სრულიად განსხვავდება ლომიძეს და ამუზაშვილის მიერ ნამღერი მრავალჯამიერისაგან ყველა მომღერალს კარგ მომღერალს კარგი მომღერალი ყავს ხედულობაში გარდა იმისა, რომ საკუთარი მანერა აქვს სიმღერის შესრულებისა, აგრეთვე იმპროვიზაციის უნარი გააჩნია და ყველა თავისებურად მღერის, გაითავისებს სიმღერას და თავის ვარიანტს წარმოგიდგენს. ასე იყვნენ ყველა დიდი კახელი მომღერლები, არა მარტო კახელი, საერთოდ მომღერლები და ბაბუას რო ვკითხე ერთხელ არტემ რქომაიშვილს, ამა თუ სიმღერის რამდენი ვარიანტი არსებობს მეთქი, იცით ამით ხრა, რამდენიც კარგი მომღერალიაო? იმდენი ვარიანტი. საინტერესოა რა, ქართული სიმღერა მაგით არის დამახასიათებელი, თითქმის ყველა კუთხის სიმღერა ასეა, რომ გააძლევს იმპროვიზაციის საშუალებას და ყველა მომღერა შეუძლია თავისებურად, როგორც უნდა იმღეროს, მოირგოს ჰანგი და ისე წარმოაჩინოს, როგორც მას ეხერხება, როგორც მას შეუძლია, ყველა თავის შესაძლებლობის ფარგლებში მღერის. მე კარგი მომღერლები მყავს ხედულობაში და არა ის, ვინც გაიზრუნთხავს და ვერ გადადის, ვერ სილდება იმ ვარიანტებს. არა, კარგი მომღერლები თავისთავად წარმოაჩენენ იმით, რომ ქნიან ახალ ვარიანტებს, ღერიან ახალ რაღაც საოცარ მელოდიებს, თვითონ თავის მოგონილს ამას აკეთებენ იმპროვიზებულად სიმღერის დროს და იმდენად ბუნებრივი და იმდენად კარგიო, რომ მის გარშე ქართული ხალხური სიმღერა ვერ წარმოგვიდგენია. ეს მრავალჟამიერი გახლავთ რაჭის რეგიონიდან, როგორც ცნობილია სომილია ისტორიიდან, ამ სიმღერას ასლამ მრავალჟამიერს უწოდებენ, რადგანაც ეს სიმღერა იყო რაჭის ერისთავის, ასლან ერისთავის საყვარელი სიმღერა და შესაბამისად ესე მოიხსენიმენ დღეს როგორც ასლანო მრავალჟამიერს. ესაც კი შემორჩენილია, რომ მრავალჟამიერი თულოცავენ ქართულ ხალხს დამდეგ ახალ წელს. ეს რას ნიშნავს? ყველა მრავალჟამიერში ტექსტი ასეთია, ამაღლებული ტექსტია და იგი ყველას მსმენელს და იქ ყოფს უსურვებს მრავალ წელს სიცოცხლეს. სურვილებით აი ესეთი სურვილებით არის ახსავს მრავალჟამიერი და ამიტომ დაკანონებულივითა, რომ მრავალჟამიერი თულოცავენ საქართველოს მსხოვრებთ ახალ წელს. საქართველოს ყველა კუთხეში მრავალჟამიერი არსებობს. ყველა კუთხეს თავისი ვარიანტი აქვს.
რაჭაშიც, გურიაშიც, კახეთშიც და მათ შორის არის მესხეთის. მე მაგალითად იმასაც ვიტყვი, რომ კახეთში თითქმის ყველა სოფელში თავისებურ ვარიანტს მღეროდნენ. Та დღესაც მღერიან. Შემორჩენილია ძალიან ბევრი მრავალჟამიერი, შემორჩენილია დედას ლევანას მრავალჟამიერი, შემორჩენილია თელაური მრავალჟამიერი, ჩვეულებრივი გზელი ყახური მრავალჟამიერი. Ჩვენ დღეს შევეცდებით რომ შევასრულოთ მესხური მრავალჟამიერი. Მე ვიტყოდი რომ რაღაც დიდი განსხვავება არის მეთქი, ნამდვილად არ არსებობს, მაგრამ განსხვავება ის არის მესხური მრავალჟამიერში და დანარჩენ მრავალჟამიერ შორის რომ სიტყვებიდან გამომდინარე ცოტა უფრო მეტად არის დაახლოებული უფალთან. Тут он ситуация, ситуация არის ასე, 4 წყაროდის, 4 მხრიმოდის, განა თქვენგნითა, განა ჩვენგნითა, ღვთისშეწევნითა. Ფოლკლორისტებმა დაადგინეს, რომ ეს სიტყვები თვითონ დაკავშირებულია 4 თავთან, 4 სახარებასთან არის დაკავშირებული. Შევეცდებით, რომ გადმოგცეთ ვარიანტი და ბედნიერები ვართ, რომ ვიცით, გაგებული გვაქვს, რომ უწმინდეს უყვარს ძალიან ეს მრავალჟამიერი.